Și am să-i galbez dacă e clisim trobas, da, da, srulet sabotaji. Asemenea, Marta Sakartvelos, premier-ministru Maira Glikharibašvili, ma parlamentis plenarul shtomaze opozicioneri deputateps, romlebit Sakartveloshi omis meore frontis gakhsnis mtsdelobashi daadanashaula. Rogorc Glikharibašvili aghnishna opozitsiis tsarmomadgenlebi, ruset-ukrainis omis pirobebshi khelisuflebashi rom qopiliqnen, kveqana poligonad ikceoda da Sakartvelos rusets chaaparebnen. Aravin ar daobs parsa darts eurokavshishi mkholot am visrots gubshi. Imaze rom Sakartvelo 10 tavit შეიძლება itkvas cin usrev da usrebs Ukrainas Moldovas qvela mimartulebit. Chven vikhavit da vart lideri sakhmtsipo amosavet partnerobis qveqneb shoris. Amit araperi ashitsula garda erti tavar ganmasqovebeli statusisa. Chven movisminet evropel liderebis ganzqadebebi. Imistau bazero, ez gadatskvetileba, rom Evropis kavshiris umetesobas mkhari daechira gadatskvetilebistvis da miecat kandidatis statusi avansat Ukrainistvis da Moldovistvis gampirovebuli iqo erti konkretuli mizezit. Chven movisminet da arminda citireba movakhtino randomime lideris pirdapiri ganzqadebebi, rom vinaidan Ukraina aris omshi, amitom მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. Და მოდვა ვინაიდან არის ომთან გათანაბრებულ მდგომარეობაში და მეტად რთულ სიტუაციაში. Და ჩვენ თვას ვადევნებთ რა ხდება ამ ქვეყანაში. Მათაც ავანსად მისცეს კანდიდატის სტატუსი. Ჩვენ ქართველმა ხალხმა მრავალი წლის განმავლობაში ერთგულად ნდობაზე დაფუძნებული ურთიერთობებით დაუმტკიცეს ჩვენს ევროპელ დასავლელ პარტნიორებს, ჩვენს ამერიკელ მეგობრებს, რომ ჩვენ არა მხოლოდ მიმღები ვართ მათი მხარდაჭერის, არამედ ვართ კონტრიბუტორებიც. Ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, სადაც პრემიერი ინტერპელაციის წესით იმყოფებოდა. მისი თქმით, დასავლელი პარტნიორების მიერ წარმოებულ მისიებში 35-მა ქართველმა ჯარისკაცმა საკუთარი სიცოცხლე შესწირა და 500 ჯარისკაცი მძიმედ დაიჭრა. 35-მა ჩვენმა გმირმა ჯარისკაცმა საკუთარი სიცოცხლე შესწირა ჩვენ დასავლელი პარტნიორების მიერ წარმოებულ ოპერაციებში, მისიებში, ერაყში, ავღანეთში, მანამდე ვიყავთ კოსოვოში, შემდეგ ახლაც ვართ ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში. მაშინ ევროკავშირის მისია ეს, ევროკავშირის ეგიდით იყო ეს მისია გაზავნილი აფრიკის რესპუბლიკაში, პრაქტიკულად დიდი პრობლემის წინაშე იყო. Რომ არა ჩვენი ჩართულობა და ჩვენს მიერ გაგზავნილი ჯარის კონტრიბუცია, ეს მისია ვერ შედგებოდა. ამ ყველაფერში ძალიან დიდი ფასი აქვს. ამის ეს ფასი ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ქართულებს. მაგრამ ეს არ გავიკეთებია რაღაც ვალდებულებით. ეს გავაკეთეთ პატივის სემით. იმ შეგნებით, რომ ჩვენს სურს ვიყოთ თანამონაწილენი აი ამ გლობალური პროცესებისა და საერთაშორისო მისიების. 500-ზე მეტი ჩვენი სამხედრო მძიმედ დაიჭრა. უმძიმესი ჭრილობები მიიღეს. დაკარგეს ზოგმა ფეხი, ხელი და უამრავი ტრავმა მიიღეს. საკუთარ ნებით გაწირეს ჯანმრთელობა. ამას ჭირდება დაფასება. Ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი საქართველოში ვიზიტ სოციალურ ქსელ ტვიტერში ეხმიანება. ხედავთ, რომ საქართველოს დიდ უმრავლესობას სურს ევროკავშირში გაწევრიანება. ეს ძალიან ძლიერი მანდატია არა მხოლოდ მთავრობისთვის, არამედ მთელი ქვეყნის პოლიტიკური ელიტისთვის და ყველა იმპერიისთვის, ვინც აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით. ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის ვამზადებთ საქართველოს, აღნიშნავს ვარჰეი. Orietas 23 წლის ბიუჯეტის რესურსი 23.1 მილიარდი ლარია. Ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა ლაშა ხუციშვილმა პარლამენტში 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას განაცხადა. მისივე თქმით, 2023 წლის ბიუჯეტის პროექტის სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების დაფინანსებაზე მთლიანი რესურსის 30%-ია გათვალისწინებული და ჯამში მათი დაფინანსება 7 მილიარდი ლარია. მინისტრმა საჯარო სექტორში სახელმწიფო პოლიტიკის მოწესრიგების აუცილებლობაზეც ისაუბრა და განმარტა, რომ 2017 წლამდე საჯარო სექტორში
სექტორში საშუალო ხელფასი, კერძო სექტორში არსებული საშუალო ხელფასის 90%-ის ფარგლებში იყო. 2023 წელს ნაერთი ბიუჯეტის ჯამური რესურსი, რაც უნდა გადანაწილდეს ბიუჯეტის ხარჯებზე, შეადგენს 23.1 მილიარდ ლარს, რაც 1.5 მილიარდი ლარით აღემატება 2022 წლის განახლებულ გეგმურ მაჩვენებელს. აღნიშნულში არ შედის ვალის დაფარვაზე მისამართი 1.2 მილიარდი ლარი. ბიუჯეტის რესურსის 80% საგადასახადო შემოსავლებია, რომლის მოცულობაც წარმოდგენილ პროექტში შეადგენს 18.5 მილიარდ ლარს. გრანტები და სხვა შემოსავლები დაგეგმილი არის 1.7 მილიარდი ლარის ოდენობით, პრივატიზაციის გეგმა 350 მილიონი ლარი, ხოლო სესხების დაბრუნების მაჩვენებელია 260 მილიონი ლარი. ჯამში ზემოაღნიშნული წყაროებიდან დაგეგმილი თანხა 20.8 მილიარდი ლარია, ხოლო დანარჩენი 2.3 მილიარდი ლარი წარმოადგენს ბიუჯეტის დეფიციტს. იუსტიციის სამინისტროსა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციას შორის მეწარმეთა შესახებ ახალ კანონთან დაკავშირებით შეხვედრა გაიმართა. მეწარმეთა შესახებ ახალი კანონის პრაქტიკული ასპექტები და ამ კანონის თანახმად ორი წლის განმავლობაში საწარმოთა ხელახალი რეგისტრაციის ვალდებულება. ეს საკითხები იყო იუსტიციის სამინისტროსა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის მსჯელობის ძირითადი საგანი. იუსტიციის სამინისტროს მხრიდან შეხვედრას ესწრებოდნენ იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე თამარ ტყეშელაშვილი და საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე დავით დევიძე. Მათ მეწარმეებთან ერთად დეტალურად განიხილეს ახალი კანონიდან გამომდინარე საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში რეგისტრაციასთან დაკავშირებული სიახლეები და იუსტიციის სამინისტროს კომპეტენციას მიკუთვნებული ბიზნესისთვის საინტერესო სხვა საკითხები. ერთობლივად ბიზნესი, სამინისტრო, ბიზნეს ასოციაცია, კონკრეტულად მეწარმეების შესახებ კანონის ავტორები ერთად ვახდენდეთ და ერთად ვცდილობდეთ იმ პრობლემების კარგად დანახვას, რაც შეიძლება ახალი კანონმდებლობის იმპლემენტაციას მოყვეს, რადგანაც ახალი კანონის შემოსვლას მოყვება ხოლმე არაერთგვაროვანი პრაქტიკა, რამაც შეიძლება გარკვეულწილად შეაფერხოს ბიზნეს ოპერაციები. ვიცით, რომ არის ხელახალი რეგისტრაცია, მოსაყვანი კანონმდებლობა ახალი კანონმდებლობის შესაბამისად, კომპანიების ასე ვთქვათ თავიდან უნდა მოხდეს მათი გადაყვანა ახალ კანონმდებლობაზე. აი ამ ჰარმონიზაციის თვალსაზრისით გვაქვს დრო, თუმცა ეს დრო დიდი არ არის და შესაბამისად ეს ღია თანამშრომლობა, გახსნილი თანამშრომლობა საფუძველია სწორედ იმისა, რომ ამ პროცესმა ძალიან უმნიშვნელოდ უნდა ჩაიარო. შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად 2000 წელს დაბადებული პირი განზრახ მკვლელობის ბრალდებით დააკავეს. დანაშაული 10-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულმა თბილისში, ნაქირავე ბინაში, ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე ცივი იარაღით რამდენიმე ჭრილობა მიაყენა ახლად გაცნობილ ქალს, რომელიც შემთხვევის ადგილზევე გარდაიცვალა.